ჩვენს ძალიან ბევრ მსმენელთა შორის არის ადამიანები, როგორც ჩვენმა ერთ-ერთმა მსმენელმა ხალბატონმა ელადამ დაარქვა, გულით მხედველები, ანუ მხედველობა დაქვეითებული ან უსინათლო ადამიანები, რომლებიც ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი პროექტი იწერება, უამრავი რამ თითქოს კეთდება ასე თუ ისე, მაინც ძალიან ცოტა შანსი ეს ყველაფერი ზღვაში იწვეთი არის იმისათვის, რომ მათ ქონდეთ ნაკლები პრობლემა, თუნდაც გადაადგილების ან მომსახურების თვალსაზრისით, ან ყოველდღიური საქმიანობის თვალსაზრისით. ამიტომ აქედან გამომდინარე, ყოველთვის, რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ ხოლმე ისეთ ამბებზე, ისეთ პროექტებზე, რომლებიც ემსახურება სწორედ ამ მიმართულებით საზოგადოებას. ადამიანი, რომელმაც უსინათლოთათვის ვებგვერდები აალაპარაკა, აი ასეთი სახელწოდებით შეგვიძლია დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი, მათ აალაპარაკეს საგადასახადო სისტემა, შეიძლება ეს პოლიციის ვებგვერდის ამეთყველება, ასევე მობილურზე მოსული გზავნილების აალაპარაკება, შეუძლიათ მომავალში აალაპარაკონ გაჩერება, იქნება ეს ავტობუსი, ბანკომატი და ეს ყველა ის ადგილი, სადაც ადამიანები დავდივართ, საქმიანობთ და რაც ძალიან საჭიროა ჩვენთვის. ასე რომ ჩვენ უნდა გაგაცნობ და წარმოგიდგინოთ ორი ადამიანი დღეს FM 104.4-ზე ჩვენი სტუმრები არიან: ვლადიმერ ურდულაშვილი, ლადო, თუ შემიძლია ასე მოგმართოთ, და ბექა გოზალიშვილი. დილამშვიდობისა, ლადო, მოგესალმებით, ბექა, მოგესალმებით. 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 ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან რომ გვურბანით დღეს. როგორ ხართ? მადლობს, კარგად. როგორ გელაპარაკებათ თქვენი მობილური ტელეფონები? დილას მეორებოდა რომ დაწამოსულიყავი აქ. დე. გამოფრთხილა. მივესალმებით თქვენს მენელებს ყველას. რაც შეეხება ხა ტელეფონით რო დავიწყოთ უბრალოდ. დე. ამის გარეშე ნუ რეალურად ხა მე ვერაფერს ხელები მაქვს მოჭრილი, ნუ თვალები ხო ისედაც არ გვაქვს. ხო და ხელი ამის გარეშე ვერაფერს ვაკეთე. ან საათი აი ავტობუსის ამდე წუთში მოვა. იქ SMS-ი სხვაზე არ ხარ დამოკიდებული. მე საათს ხშირად ვამბობ ხოლმე თქვენი ტელეფონი გეტყვი, შეიძლება გავაკეთო. კი ბატონო. ნახოთ ამა. 0833 0833 0833 გვითხრა საათი. ხო. ტელეფონის გასახსნელად ჩვენ გადაიტანეთ ჩიქი. აა ანუ ეს არის Android სისტემაზე, Android-ზე თვითონ. და თითის შეხებით ჩოლებრივი მხედველი ადამიანი, სადაც ადებს თითს ხო რეალურად იქ შედის დარტყმის დროს. აქ ეკრანზე აცურებ თითს და სადაც გინდა შესვლა იმ ადგილს ამბობს რა არის, რა ელემენტი და უბრალოდ მეორედაც არტყავი იქ. გასაგებია. ანუ შემთხვევით რომ არ შეხვიდეს სხვაგან. გასაგებია. ესეა გაკეთებული. ყველაფერს კითხულობს რაც კი ხდება, SMS-ია. ანუ ამ კონკრეტული აპლიკაციით სანამ ზოგადად განვორცობთ, ხო, ამ კონკრეტული აპლიკაციით Android-ის ტელეფონზე ჩვენ ვიღებთ რა ინფორმაცია, საათი შეგვიძლია მივიღოთ ინფორმაცია. აი, ყველაფერს ტელეფონის შესახებ, ნებისმიერ ინფორმაციას. სოციალური ქსელია რაც, ყველაფერს პოსტა, ნუ ნებისმიერ რაღაც. რაც კი არის ტელეფონში ყველაფერი. გარდა ის ამიდის ღრუბელი როა მაგას არ მოუღება. სხვა მხრივ მეუბნება. სხვა მხრივ ყველაფერს კითხულობს რეალურად რაც კი ხდება ტელეფონში. ანუ რაც მხედველი, ანუ რასაც აკეთებს მხედველი და სადაც ადებს თი ციკრო შევიდეს, იგივეს ვაკეთებ და იგივეს გვიკითხავს. ჩვენი კარგი, ეს აპლიკაცია როგორ შეიქმნა, როგორ იმუშავეთ, ამის ამბავი და ისტორია როგორ იყო? აპლიკაცია შეიქმნა სადღაც 3 წლის წინ. დავიწყეთ მუშაობა, იმიტომ რომ რეალურად არ ქონდა ჩვენ, ქართული არ იყო, ქართული არ არსებობდა. და გვიწევდა რუსული საიტები, ინგლისური, ანუ უცხოურზე. უცხოენებზე იყო მსგავსი აპლიკაცია. კი, უცხოენებზე ბევრია სხვადასხვაშორის. და ან რამონდენიმე ხმაც აქვს და არჩევანი საშუალებაც აქვს დიდი. რომელი ხმა უფრო გესიამოვნებს? ხო, ნუ კი, ხალია, კაცია, ხო და დავიწყეთ მუშაობა მე და ბექამ. სულ რაღაც დაგჭირდა, ნუ 3 წელი კი ცოტა არა, მაგრამ გავიყვანეთ ბოლოში რეალურად ეს პროდუქტი. ჯერ კომპიუტერზე გქონდა, მე გადავწერეთ ეს Android-ზე. მე ეს იდეა მოეწონათ სამინისტროს, ანუ პოლიციი გავახმოვანეთ მე ეს. აი ეს ნაკითხოთ, voice policy არის მისამართი ამ შემთხვევაში, რომელიც არის policy-ის ვებგვერდის იგივე ანალოგი, ხო, დაახლოებით, რომელიც გეხმარება იქ თავის აპლიკაციები მაგრებული ალბათ თავის თავად და ის უკვე ვებგვერდიდან გეხმარება, ხო? კი, შედიხარ ჩოლებრივ, გინაც ხედველი სიტყვაზე, ნუ ტაბს აწვევი, ტაბულაციით გადადის ელემენტებზე და ყველაფერს გიკითხავს. ნუ ეს მარტო ხედველობის პრობლემის ქონე პირებსი არ არის, ზარმაცებისთვისაც ზარმაცებისთვის. ხო, ანუ როგორ კი ციგნები არის, ხო ციგნები? კი, კი, რეალურად. ამის გაკეთება, ამით აუდიო ციგნებით შეიძლება გავაკეთოთ, ჩვენ ვაკეთებთ. ტექსტს ჩავაკეთებთ ამ
ძრავში და ანუ დააგენერირებს აუდიო ფორმატში და მთლიანად შეიძლება წიგნი ჩააგდო და მე მიდიხარ გზაზე სადღაცას შორი გზაა გასავლელი ჩართო და გზაში უსმენ წიგს და არა რაღაც მუსიკას ან რაღაც ნუ სიტყვაზე ხა ათასი რაღაც შეიძლება ამის გამოიყენო თუნდაც იმით რომ დრო არა გაქვს რომ წაიწყო კი აი პოსტა მოვიდა პოსტა მოვიდა რაღაც კომპიუტერზე ამოვარდება ის პოსტა წაგიკითხავს რა პოსტა მოვიდა კი ერთი მხრივ ფიქრობდით იმაზე რომ ეს არა აი კაი იმ მხრივ რომ ყველა გაიგებს შენ ინფორმაციას მაგრამ სხვა არჩევანის აქვს საშუალება უნდა გაიგებს სხვა უნდა და ან ხო ყურსას მეც ხა მე არაფერი მაქვს დასამალი რა მაქვს ხა მე ლაპარაკება ტელეფონი რაც ერთადერთი ბანკის ანგარიში რომ მოდის და რაღაც შეიძლება ეგ დამალოთ სხვა არაფერი მაქვს დასამალი მაქვს მე მინდა ჩვენს სპეციალისტს კიდევ ერთხელ შევახსენო რომ ამ მხრივ საუბარში შეგიძლიათ თქვენს ჩაგვერთოთ და არ ვიცი ყოველ გვარი რაღაცა ისეთი თუნდაც საინტერესო და მოულოდნელი იდეაც ასე საუბარში იბადება ხოლმე და თქვენი იდეით შეგიძლიათ დაგვირეკოთ და აგერ ჩვენს სტუმრებს თუნდაც რაღაც ახალი იდეა გაუშვეთ სამომავლო საქმიანობისა, რადგანაც ჩვენ საუბრობთ იმ ყოველდღიურ პრობლემებზე, რომელსაც გავაადვილებთ, აი კონკრეტულად იმ პრობლემებზე, რა შეიძლება გაადვილდეს აი ასეთი პროექტებით, ასეთი დამოკიდებულებით და ამ სამუშაოს ჩატარებით, რა შეიძლება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში გავაადვილოთ იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც აქვთ მხედველობის პრობლემა. ასე რომ 240-91-92 ან 240-92-92 და აი ტელეფონის ნომერი ბოლომდე არ მქონდა გამოცხადებული ჩვენის მენელი უკვე ხაზზეა. მოგესალმებით, დილამ შვიდობის გამარჯობა. გამარჯობა. დიდი მადლობა ასეთი გადაცემის მოწყობისთვის, ბატონო დავით. პრობლემები ნამდვილად თავზე საყრელი გვაქვს უცნაურად როგორც იტყვიან. დიახ. მე ძირითადად აყურადებას გავახვილებ გადაადგილებასთან დაკავშირებით. დიახ. გადაადგილება ძალიან ჭირს. დაპარაკი არის მარტო ცენტრალურ ბნებზე. დიახ. არამედ აი თვით კომპაქტურ დასახლება გვაქვს ფონიჭალაში, ქვემო ფონიჭალაში უსნაფლებს. ასე ფიზე ადაპტირებული გარემო. დიახ. დიახ, გვაწყდებით უამრავ პრობლემას. ჯერ ერთ ისა რომ ზოგიერთ უპასუხის გებლო ძღოლი აწერებს ჩვენ სავალ უსნაფლთა სავალ ბილიკებს და ჩერებს ბანკანას. მოგეხსენებათ. გვაქვს ხმოვანი სუქნიშანი, მაგრამ რა გინდა? ძღოლები არ აწერებენ უმეტესობა. ერთი ვიდეო თვალის დაყენება რა გახდა მას ეხოცებით წლების განმავლობაში რომ ვიდეო თვალი დადგეს რომ ზღოლება გაუწევს ანგარიში. დიახ. ძირიჭდებაო. ძირიჭდება მაგრამ მე დარწმუნებული ვარ. ერთ კვირაში გარემებით ანაზღაურდება თანხა. უპასუხისგებლო ზღოლების ხარჯზე დაჯარიმებისთან განაზღაურდებას რაც იქ დაჯდება და დამონტაჟება. ხო, მერე კიდე საფუძვლად ადგილებაზია საუბარი და აქცენტი ძირითადად როგორც თქვენ ბრძანეთ და ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბატონო დამეთახო. ავტობუსების გაჩერებაზე, ნუ მონიტორები არის ახლა ხედველების ფარა. არ იყოს ხმოვანი მონიტორები. აი რამდენ წუთში მო ავტობუსი. ან ავტობუსზე ცხადდება ხოლმე სხვა ქვეყნის პოლონეთში ვიყავენ და ამასთანაც. დიახ. იქ ცხადდება გაჩერებები. გასაგებია. ხმოვანი, აი ეს რაღაცა თუ ექნებოდა. კი ბატონო, აი მოდი ვკითხოთ, გავარკვიოთ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ამ შესაძლებლობებში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ პირიქით, რომ დაგვირეკეთ და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. ბექა, როგორც ვიცი, თქვენ იყენებთ თეთრ ხელჯოხს. დიახ. ამ შემთხვევაში ჩვენ ან სხვადასხვა რამდენიმე დღის წინ იყო თეთრი ხელჯოხის საერთაშორისო დღე, ჩვენ კიდევ ერთხელ გავამახვილეთ ყურადღება 15 ოქტომბერს, დიახ, რა თქმა უნდა. ანუ ამ შემთხვევაში ლადო თქვენ მგონი ცოტას ხედავთ ხო? მე სილუეტებს ლანდებს ვარ. ლანდებს ანუ გადაადგილებისთვის შედარებით უფრო ადვილია თქო. ამიტომ ბექა თქვენ უნდა გკითხოთ ამ შემთხვევაში აი ბატონმა რაც ბძანა ამ მიმართულებით განსაკუთრებით რა პრობლემა არის? პირველ რიგში მოდი დავიწყოთ სანამ მობილური გვექნება და აპლიკაცია ჩვენ დავდივართ ხო? გადავადგილებით და ეს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ამ ხრივ გაადვილდეს ყველაზე მეტად ბატონმა ბძანა გადასასვლელები ხმოვანი შუქნი ნები თბილისში როგორ არის თუ დაგურებთ? ხმოვანი შუქნიშანი თბილისში თითქმის არ არის თუ და ბათუმში შევდი რამდენიმე ადგილას. თუ არის ეს ხმოვანი შუქნიშანი არასინქრონიზებული არის, მაგალითად შეიძლება ეს შუქნიშანი ხმოვან ჩაირთოს და მერე ჩაირთოს სინათლე. აცდენილია? დამასარჯობეს ერთო არ იყოს. ხო და კი. შეესტომა შეიყვანს პერიქით ადამიანს. ესე შეიძლება ადამიანი დაიღუპოს კიდეც გადასწრაფ. რა თქმა უნდა, ეს ჯობია ერთო. საერთოდ ბევრი ადგილას საერთოდ არ არის ეს ხმოვან შუქნიშანი და კიდე არის პრობლემა ის რომ მანქანებს აყენებენ ტროტუარებზე ადამიანის ფეხის სავალ ადგილებზე და ხან გვერდის სავალი ძალიან რთულია და საჭიროა გზაზე გადასვლა. გზაზე გადასვლა ძებნა საიდან აუარო გვერდი ხო ამ თეთრი ხელჯოხით ხო?
ну პირველ რიგში აი ამ ხრივ როგორ ფიქრობთ პირველ რიგში აი რომ იყოს ახლა რომ თქვას ადამიანმა რომ აი დაიწყეთ პროექტი არის საშუალება და შეასრულოთ თქვენ ხმოვანის შეგვიძლიათ დაიწყებდით თუ თქვათ აი რა ყველაზე მეტად რა არის ყველა მისაქციები პირველ რიგში ალბათ ეს ხმოვანი შეგვიძლიათ და ავტობუსის გაჩერებები ავტობუსის გაჩერებებზე ალბათ ხმოვანი გამოცხადება ავტობუსის მასში შესაძლებელია რამდენ წუთში მოარ ავტობუსი და გაჩერებები გახმოვანოს ავტობუსში დიახ ну ეგ რეალურად დაგვეხმარება მოძრაობაში მაგრამ პირველი პრობლემა თვითონ ხალხია დიახ აი ხალხის მიმართ ეხა თუ ვინმე მისმენს და ვინმე ანუ აქვს ეხა ჩართული ეს არქი ერთადერთი უბრალოდ შეგვიძლია ვთხოვოთ აი ეგედა რომ დავიწყოთ რომ არა მარტო მხედველი, არა მარტო უსინათლო, არა მარტო ეტლიანო, ჩვეულებრივი ადამიანად წარმოიდგინონ ყველა. ტროტუარი არის ჩვენი, აი მხედველობას არ ვეხები საერთოდ. არის ფეხით მოსიაულე. რომ მივდივარ, ანუ გუშინ მქონდა ზუსტად ამაზე კამათი მძღოლთან, ბავშვთან ერთად კალიასკით ვიყავი ჩასული, მე და ჩემი მეუღლე და აი ყველა ვარიანტში მომიწია გზაზე ჩასვლა, ცენტრალურ გზაზე. ნუ მე ხო დავდგებოდი, ხო საპტკის ქვეშ ვარ, ხო ბავშვი შვიც ჩამყავს გზაზე. რატო მეთქე, რატო კეტავ გზას? აბა სად გავაჩერო? აი ამას რო ისწავლი საზოგადოება, რომ მარტო შენი ერთი დღით რო არ უნდა იცხოვრო. და არის ხო რო იმით რომ მე ჩემი გავაკეთო და სხვა არ მაინტერესებს ესე არ შეიძლება უბრალოდ თვითონ ხალხშია პირველი პრობლემა. კი, ეს მოგვარდება. ავტობუსის გაჩერებაც მოგვარდება. შუქნიშანიც მოგვარდება. ყველაფერი მოგვარდება. ყველაფერზე მუშაობთ მე ბექა, სხვათა შორის სახელმწიფოც გვერდში მიდგას პროექტებს ასე თუ ისე. გვეხმარებიან, ну, მიდის მუშაობა, რომ გავახმოვანოთ ბანკომატია, ეს ავტობუსის გაჩერება, თუ სხვადასხვა რაღაცები, ანუ მუშაობთ ბევრ რაღაცაზე და ჯერ სანამ ამას გავახმოვანებ, თვითონ ხალხი უნდა გამოსწორდეს რა, მე მარტო ამას ვიტყვი. სხვა არაფერს. ხალხია პირველი პრობლემა. ქართული მენტალიტეტი კი. რა თქმა უნდა, ამას შეიძლება დაფიქრება კიდევ ერთხელ და ალბათ რაღაც დროს შეიძლება, არ ვიცი, ეს როგორ მოდის ნელ-ნელა, ბატონო, ბძანა ერთ-ერთი მეთოდი ჯარიმების თუნდაც რატომ ეს. ხო, სხვანაირად ალბათ ვერ უშველი. ხა, მაინც და მაინც უნდა დაგაჯარი, მონა, მაინც და მაინც შენიშნა უნდა მოგცენ ადამიანს. სამწუხაროდ პრაქტიკა გვაჩვენებს, ღვედების გაკეთების არ იყოს. ხო, სანამ არ შემოიყეს ვერ, არამდენ გაიკეთა ის ღვედები ხომ იგივე ისევ ჩვენთვის და ისე. ხო, მე მესმის, რომ კი პრობლემაა საქართველოსში, მითუმეტეს ის რომ მანქანას ვერ აჩერებ ხომ ძღოლებისთვის სერიოზული პრობლემაა იმიტომ რომ არა მე ამ შემთხვევაში გეთახმები მაგრამ ჩვენ არაფერ შევავართ თავისთავად ხადია ანუ ყოველთვის შეიძლება რომ იქ არ გააჩერო სადაც არ უნდა გააჩერო და არა უშავს გააჩერო უბრალოდ შეიძლება რომ აი ფეხით გამოიარა ის ბატონო აი ზუსტად მანდوار მეც რომ აი ეს 20 მეტრათ 30 მეტრით იქით რომ გააჩერო არაფერი არ მოგივა აუცილებელია პირიქი ჯამთელობაა და დიდხანს იცოცხლებთ რაც მეციმლით ფეხით. მე ეს სუფეხი დავდივარ და აი ჯამთელი ვარ და 33 წლის ვარ და არაფერი მაწუხებს ახლა რეალურად. ღირსების ორდენი გადმოგეცათ. კი ბატონო, ღირსების მადლობა, მადლობა. აი ჩვენი მსმენელი თვალსაც ადევნებს არა მარტო ყურს, რადიო 1 წერტილი ჯიზე თუ რა თქმა უნდა გვიყურებთ. ფოტოები არის ამსახველი თქვენი აი ამ შეხვედრის და ამ ყოველთვის. მე მინდა გითხოთ აი ეს ვებგვერდები, რომლებსაც დაემატა ეს ასე თქვა ალაპარაკების სისტემა თუ შეიძლება შინაობლად ითქვას. რამდენად გამოყენებადია შეიძლება იქ არ გიჩვენებთ და არ არის ათულა რამდენად იყენებენ ამ პროგრამას მაგრამ შეგეცოდნებათ ალბათ ამ მეგობრებისგან ან გარშემო მომყოფებისგან თუ გაქვთ რამის ახის სტატისტიკა კი არა უფრო რაღაცა მაჩვენებელი იმისა რამდენად იყენებს ამას ის ადამიანები იყენებენ ამას ის ადამიანები რომელსაც შეჭირდებათ ათულა რასაც ქვია არ გვაქვს ჩვენ პირველად რამდენი მომხმარებელია ამიტომ მანდ ეხა შეიძლება მხედველი შევიდე, შეიძლება უსინათლოდ შევიდე. თავისთავად ეხა ცალცალკე ვერ. ყველა შედის. აი აპლიკაციის ჩამოტვირთვაზე ხო არ არის მომ. ნახადვილი არის უფრო დაწყვეტოთ. აპლიკაცია საიდან ჩამოტვირთოთ ეს არ უკითხავს. აპლიკაცია ჩვენ ეს რაც შევქმნით გადავეცით უსინათლოდ კავშირს. რო ეხა ჩვენ ფიზიკურად დროც არ ქონდა იმის, რომ ეხა ყველას დაურიგოთ ეს სოფტი. და გადავერცით კავშირს და კავშირმა გავავცელა ეხა უსინათლოებზე. ვისაც უნდა კომპიუტერზე სიტყვაზე ან ტელეფონზე და რა შეეხება ვებგვერდზე აქ მან ჩამოსატვირთი არაფერია. მან უბრალოდ შედიხარ და ლაპარაკობს. უკვე გამზადებულია იმ ხრივ რომ კომპიუტერში უნდა დააინსტალირო და ასე შემდეგ და მე შეხვიდე საიტზე და გაგიხმოვანოს და აქ უკვე გახმოვანე, აქ უკვე მიბმულია ვებგვერდზე.
მე მსმენელს შევახსენებ კიდევ ერთხელ 240-91-92, ან 240-92-92-ა ჩვენი ტელეფონის ნომრები. თქვენგან გვინდა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, თუ პირველ რიგში ყოველდღიურ ცხოვრებაში რას ნომი ექცეს ყველაზე მეტი ყურადღება. ჩვენ ჩამოთვალში სანამ თქვენთან დავიწყებდი საუბარს, ვახსენე ასევე ბანკომატები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ხშირად გამოყენებადი ალბათ ასევე ამ პროგრამული უზრუნველყოფით შეიძლება ალბათ მათი გაკეთებაც, ხო რომ მათი ხმოვანი ინფორმაციის მიღება შეძლოს მათგან. ყველაფრის გაკეთება შესაძლებელია, მთავარი მონტომება ორივე მხრიდან. კარგი, გავაგრძელოთ მასში საუბარი. გადაადგილების პრობლემაზე იყო საუბარი, თქვენ როგორ გონიათ რა შეიძლება იყოს შემდეგი, რაც შეგვიძლია რომ აუცილებლად და სწრაფად გაკეთდეს, თუ რა თქმა უნდა ამის კეთილინება იქნება, კეთილინებაში რა თქმა უნდა ფინანსური შესაძლებლობები შედის. ოღონდ მთავარია ქართული ხალხი ძღოლების მოიყონონ კონზე რა, რომ ესეთი რაღაცები აღარ მოხდეს. გადაადგილების პრობლემა მაინც პირველ ადგილზე რჩება ყოველთვის. დათმობა არ არის უბრალოდ. აი ადამიანს რო დაუთმო გზა. მე ხა რამდენ ქვეყანაში მომიწია ყოფნა და გაოგნებული ჩამოდივარ რა. სუ სხვა, სუ სხვა კულტურა მოძრაობის. რა თქმა უნდა. ფარდიურზე რო ფეხი, აი რო ჩახვალ გზაზე რო დაგინახოს ვიღაც ჩადიხარ. აჩერებენ მანქანას. ბოლოს კორეაში მომიწია სეულში ყოფნა, ნუ იქ საერთოდ ადაპტირებულია იმ დონემზე, რომ ყველაფერი ლაპარაკობს. ყველაფერი ლიფტიდან დაწებული, აი რამე თუ იყო, კი კორეულად ლაპარაკობდა, მაგრამ ხო ლაპარაკობდა. ყველაფერი ლაპარაკობს და ასე თუ ისე რაღაცას ვიგებდით, რომ აქ რაღაცა ხდება. გასაგებია. გასაგებია. კიდევ ერთ რამეზე მინდა გავამახვილო ყურადღება, არ ვიცი რამდენად გიფიქრიათ ამაზე, არ ვიცი კი რა, ალბათ გიფიქრიათ, დარწმუნებული ვარ. არის რაღაცა ისეთი სივრცეები, სფეროები, სადაც ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ასე ხელაღებით არა, მაგრამ კეთილინებით გამოვაცხადოთ პრიორიტეტად, რომ ხედულობა დაქვეითებულ ადამიანებმა იმუშაონ. მე ძალიან გამიხარდა ამასთანაც, როცა გავიგე ერთ-ერთი საქართველოსი არის ერთ-ერთი ასეთი თუნდაც ტაქსების გამოძახების ადგილი არის, სადაც პრიორიტეტია და სახად შენ არ მხოლოდ ხედულობა და ხედულობის შეზღუდული შესრულების ადამიანები მუშაობენ იქ ამ შემთხვევაში, მე მინდოდა ეს ხაზი გამესვა და ეს იყო. ასეც შეიძლება მე მგონი ვიფიქროთ და აქაც ვეძებოთ ძალიან ბევრი ისეთი ადგილი, სადაც ნუ კარგი გაგებით პრიორიტეტი იქნება ის ადამიანი, რომელსაც ვთქვა. მე ხა ვიტყვი ჩემ დასაქმებას გულის მომშტოა. კი, მე უკვე მე-4 წელია შემოსავლების სამსახურში მუშაობ. ჩემთან ერთად იქ მუშაობს 30-მდე შესრულებული შესაძლებლობების მქონე პირი. ალბათ 10-მდე უსინათლოა. იქ ეტლიანებიც არიან, იქ სხვადასხვა პრობლემების მქონე პირებიც არიან. სხვადასხვაშორის ბექა მერიაში მუშაობს, მერიაშიც არიან დასაქმებულები, უსინათლოები. და ვინმეს თუ გონია უბრალოდ ცუდად არ ჩამომართვან, მაგრამ რადგან ვერ ხედავ საქმეს, ვერ გააკეთებ, ეგ არის ძალიან ცდებია. ძალიან ცდებიან მაგაში. მერიკით უფრო მეტი პასუხისგებლობა აქვს ადამიანს, რადგან ის მუშაობს, იმანიც ის იმის ფასი, რომ ყოველდღიური შემოსავალი აქვს უკვე და შვილი ვითურის თავის საქმეს და არ მესმის უბრალოდ რა, რატო არჩევენ ხალხს, მართლა არ გამიგია ეს, რატო ხა რო ვერ ხედავს, ნუ კი ვერ წაიკითხავს რაღაცას ფურცელზე, მაგრამ იმას რასაც დაავალებ რეალურად ყოველთვის. ამიტომ მე არის სხვა ბევრი ისეთი სფერო შეიძლება. კი, ბევრი სფეროა, სხვათა შორის ბევრგან შეიძლება მოარგო. არა, კონკრეტულად იმაზე არამუშავე, მაგრამ მოარგებს ამსახურს. შეიძლება მაგ ყოველთვის მოწყობა, რომ იმუშაოს და რაღაცა ჩააბარო, რაღაც საქმე და ეს აკეთოს იმან, შეუძლია იმ ადამიანს და აი ყოველას მოუწოდებ ამას, რომ ცადონ მაინც როგორია სამსახურში უსინათლოან, ეტლიანიან, ყრომუნჯიან, ნებისმიერ შესაძლებლობებს შესაძლებლობა მისი შესაძლებლობები იქნება აბსოლუტურად მისაღები და ცადონ და მერე გაუკეთესი თვი გამოდგეს. პასუხისგებლობით მე მგონი უკეთესი იქნება და დამოკიდებულებითაც ალბათ. რატომ როგორც გავიგე სანამ ეთერში შემოხვიდოდით, ყური მოვკარე ამ ამბავს, რომ სიმღერა გიყვართ და გიხერხებოთ, ხო? კი. მე მგონი გვაკიდებოს თქვენი სიმღერები, ხო, აქ თუ არ ცდები. კი, მღერი ვარ ხალხურ საკრავებზე უკრავ ქართულს. მომუნ მარტო ქართულს, აი სხვა არაფერს ვეკარები, პატრიოტი ვარ ასე თქვა. ჩემი ქართული, მარტო ქართული, სხვა არაფერი. და ამიტომაც შევქმნით ქართული სინთეზატორი. ქართულად რო ვილაპარაკოს და კი მღერი ვარ, მიყვარს სიმღერა და აი ხა ყველაფერს ვაკეთებთ, რომ არ დაიკარგოს ეს. დიახ.
ქართული კულტურა, ხა მე არ ვარ იმ დონემდე რომ სერიოზულად რომ მღერიან და ნუ კი მიყვარს სიმღერა, ყოები ასე თუ ისე უბრალოდ გულშიას ვახარებ ასე ვთქვა რა. ბექას ალამურზე უკრავს. და რავი, ვერთობით ეს. ეს ეს ჰობია, რასაც ქვია. რეალურად მუშაობთ პროგრამირებაზე. ორივე IT ვართ, ასე ვთქვათ, ის მერიაში მე შემოსავლების სამსახურში. და გვაქვს პროექტები, ნელ-ნელა მივყვებით დინებას და ვნახოთ სადამდე მივალთ. რას მივახცეთ? ბევრ რაღაცას მივახციეთ, მადლობა. ბევრ იმ ყოველას, ყველა იმ ადამიანს, ვინც ხელს გვიწყობს. აი ჩვენს ვენას უკვე ისმის. შეგვიძლია მოვისმინოთ და გავაგრძელოთ საუბარი. ბადო ურდულაშვილი და ბექა გოზალიშვილი ჩვენი სტუმრები FM 104.4-ზე კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მსმენელს დილან მშვიდობისა. მათთან საუბრობის სწორედ აი ამ პროგრამით დაიწყეთ საუბარი, შემდეგ ზოგადად თუ რა შეიძლება გაკეთდეს და მიეხედოს და მე მინდა თქვენ კიდევ ერთხელ გისურვოთ, როგორც ძალიან მომდგენელ ადამიანებს, ბევრი საინტერესო პროექტის შექმნა იმისათვის, რომ თქვენ თქვენს მეგობრებს და ყველა ადამიანს, ვისაც ხელოვნების პრობლემა აქვს, თუნდაც მცირედით შეუმსუბუქოთ მათი ყოველდღიური საქმიანობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის, კიდევ ერთხელ გიოცავთ ღირსების რობენის გადმოცემას და გისურვებთ წარმატებებს ბევრს და ჩვენ ვიქნებით ყოველთვის თქვენი გულშემატკივრები და თქვენი საქმეების გულშემატკივრები, ასე ვთქვათ. ერთად გავახმიანოთ, ერთად ვთქვათ, ერთად გავაკეთოთ და ერთმანეთს ამოვდგეთ გვერდში, მე მგონი ყველას კარგი ეს იქნება და გამოვაშენდეთ ყველაფერი. მადლობა კიდევ ერთხელ მომზადებისათვის. დიდი მადლობა და გამშვიდობებით.